I heckin' love this boss. I heckin' love flying. Watching my favorite hentai while I'm at Comic-Con. Cinto poi. Yeah.
Pop.
ლი შემოაბრუნოს რა თან ეს სამიც რომ მიყოლებით Thank you.
დაავადები მოკლეს და მე ჩემი თავი დაიწყო. ეგ თხოვს მიშლია მე. Yeah.
Zahn ist schon ein bisschen. Tu marto je gorilla, máš ešte aj veľa noko. Alebo to asi metí ak tchom.
Fuck it.
Okay, fuck it. Trash.
Ah ja, 95.
expected army has arrived.
მოხდა რომ ამან მოკლასეს ძაღლები და მე უნდა შევიდე.
Leute, ich weiß noch.
Excalibur, Titan Wrath. He breaks the world to end all wars. Window might be cool, but I window somewhere.
Yeah, does any mark sitting out problem? Sami si ukáte svoje sejáry. Máme skajstá tebí. Zán kajstá tebí. Tak si jde obrov dvěstí tvěte. Jo, som.
fast hier rum. Thank you.
Ausgang von Frankfurt frei fahren. Der dunkle Kreis geht hier. Ja, wie viel ist das?
ფაქტი დემერს ვერ წაკეთე, ისა მაინტერესებს რა ინჟინერია. შარბაუში Thank you.
smoke, Alias. Svini potom...